ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინტერნეტში ქართულ ამბებში ნომერ მე-5 ამბავი შეგიძლია ჩვენო თუ მე-4 უფრო სწორად მე-4 ეს არის ფარული კამერის ანუ ეგრეთ წოდებული ფოტოხაფანკის მიერ გადაღებული ფოტო კვერნა დააფიქსირა მაჭახელას ეროვნულ პარკში ფოტოხაფანკმა ეს ნამდვილად არ არის დადგმული მეგობრებო შეგიძლიათ ნახოთ კვერნა არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ცხოველი კვერნა ლემური და ენოტი ეს არის პირველი ტოპათეული სამი ნაწილი მაყურებელს ვეუთხრათ რომ დაცული ტერიტორიები არის ძალიან კარგი ადგილი სადაც შეუძლია ზაფხულში ესტუმრონ ანუ ეს არის სპეციალური ადგილები სადაც განსაკუთრებული მიკროფლორაა შენარჩუნებული და ასე შემდეგ და უმეტესობაში მათ ნაწილში დამონტაჟებულია ფოტოხაფანგები რომლებიც პერიოდულად ესეც საინტერესო ცხოველებს აიჭერს ხოლმე აქვე თუ გადავალთ შემდეგ ფოტოზე ვნახავთ და ირემი დაიჭირა ცოტა ხნის წინ და მოკლეთ ეს იმდი საქ. კი ბატონო, მანდ ეს ყოველს ხედავთ. უკან ფოტოს ხედავთ. უკან, აი უკან შეგვიძლია მომგონოთ. აი ეს არის დათვები, რომლებიც დააფიქსირა ფოტოხაფანგმა. ესეა მოკლედ. ასე კარგი იქნება ნადირობის მაგივრა, ძალიან კარგი სპორტია. ჩემთვის მაგალითად ყველაზე საინტერესო სპორტია ფოტონადირობა, რომლითაც იგივე ექსტრიმს იღებ, იგივენაირი შეგრძნებები გაქვს და პლუს რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში არ კლავ. არაფერს და ირიგით, რომ დიდი წვლილი შეგაქვს, ანუ აი ამ განვითარებაში ნებისმიერი ფლორა ფაუნის განვითარებაში. თუმცა მონადირებს აქვთ რაღაც გარკვეული ტიპის არგუმენტები, რითიც ამართლება ხოლმე ამ თავის თავს, რომ ეს რაღაც გარკვეული ტიპის შეიძლება იყოს გამოხშირვის ერთგვარი საუკეთესო ვერსია, თუმცა ალბათ მონადირესაც გააჩნია, იმიტომ რომ რიგმა მონადირე მისიც გააჩნია. არსებობენ ბრაკონიერები, არსებობენ მონადირეები. და ინადიროს, რა უნდა მოინადიროს და ასე შემდეგ, თუმცა ამისთვის არსებობს. ამასაც კულტურა ჭირდება. სპეციალური კანონით არსებობს, რომელიც ამ ყველაფერს უკვე არეგულირებს, ასე რომ კულტურასთან ერთად მნიშვნელოვანია კანონით, რომელიც ამას დაარეგულირებს და კანონმორჩილებაც, რა თქმა უნდა.